კოსმოსზეც ვისაუბროთ. საინტერესო რაღაცეები არის, კვლევები დადებული ინტერნეტში. რას იძახის ეს კვლევები, რა დედამიწასთან დაკავშირებით. არის ესეთი რაღაცა, საინტერესო ვიდეოც იყო YouTube-ზე. იქ გადახვეულია უკან დრო. უბრალოდ მოკლედ მოგიყვებით რა, საინტერესო რაღაც მომენტებს, რომელიც სავარაუდოდ ძალიან ბევრს არ ეცოდინება. ანუ იქ დაფიქსირებულია, რომ ეს დედამიწა არის შექმნილი 4500 ესე იგი 4 მილიარდ ნახევარი წლის უკან 4 მილიარდი და 500 მილიონი წლის უკან, ასე ვთქვათ. შეიქმნა რაღაცა იყო ცეცხლოვანი ბურთულა. დაფიქსირდა იქ ესეთი რაღაცა, რომ ამ დედამიწაზე იყო იმხელა ტემპერატურა, სადღაც 4000 გრადუსი ხო წარმოგიდგენიათ ცელსიუმი. ამხელა სიმხურვალე. ანუ რაღაცა მოხდა ისეთი, რომ ეს დედამიწა რაღაცა ცეცხლოვანი ბურთულასავით იყო და რაღაც ეს პროცესები მიმდინარეობდა რამოდენიმე მილიონი წელი და აი ამ ტემპერატურამ დაიწყო კლება. თან იქ არის ასახული ესეთი მომენტი, რომ ეხა დედამიწა რო ბრუნავს, მას სჭირდება 24 საათი იმისთვის, რომ ერთი წრე გააკეთოს, რა დღე-ღამეს ვიძახი. იქ იყო ასახული, რომ ამისთვის სჭირდებოდა ადრე, ესე იგი 4 მილიარდი წლის უკან 6 საათი, ანუ სწრაფად ტრიალებდა დედამიწა. ფაქტიურად 4-ჯერ მეტი სისწრაფე ქონდა თვითონ ბრუნს აკეთებდა 4-ჯერ სწრაფად. მერე შეანელა და შემდგომ არის ესეთი რაღაც კიდე მომენტი დაფიქსირებული, რომ თვითონ მთვარე საიდან შეიქმნა. მთვარის მომენტი. რაღაცა პლანეტა შეიჯახა დედამიწას, მარსის ხელა, რომელიც აფეთქდა, ნამსხვრევები იყო და მე ეს ნამსხვრევები ტრიალებდა დედამიწის გარშემო და რაღაცა მთვარეც გაიჩიტა. მთვარე იყო ახლოს. დედამიწისგან იყო ძალიან ახლოს. ახლოვებით 20000 კილომეტრი, ახლა არის 400000. პლუს ეხლა დაფიქსირებულია ის, რომ ყოველ წელიწადს 4 სანტიმეტრით მთვარე იწევა იქით დედამიწისგან უფრო შორს. ეგ არეგულირებს რაღაცა ოკეანეს მიმოქცევას და ზღვის მიმოქცევას და ტალღების და რაღაცა თემას საჭიროა. ეხლა არის უფრო შორს, მანამდე ახლოს იყო. შემდგომ იყო სულ მთლიანად ერთი კონტინენტი. რაღაცა პატეა თუ პანეა თუ რაღაცა ერქვა, მერე გაიყო აფრიკის კონტინენტი, ჩრდილოეთ ამერიკა, სამხრეთ ამერიკა, აზია და ასე შემდეგ რა. ანტარქტიდა და ის გაიყო. თვითონ საქართველოს ტერიტორიაც ეს იქ როგორცაა დაფიქსირებული იყო დაფარული ზღვით თუ ოკეანით. წყლით იყო დაფარული. ანუ კასპიის ზღვა, შავი ზღვა ერთიანი იყო. მთლიანად ერთი იყო. და მერე წყალი გავიდა, მთები შეიქმნა. პლუს კიდე ეს აფიქსირებს იმას, რომ აი ჩვენ სვავთ ხოლმე ბორჯომის წყალს, ეს ქვემოდან მოდის, იქ რაკუშკებია და ასეთი რაღაცეებია, ფენები არის, იმიტომ რომ რადგან წყალი იყო და ეს დარჩა ყველაფერი და იქიდან ამოდის ეს მინერალები. ესეთი ვითარება. შემდგომ საინტერესო არის ის, რომ მარსზე იპოვეს რაღაცა ისეთი მონაკვეთები, რომ თითქოს იქ მდინარეები არსებობდა და წყალი იყო და შესაბამისად ქონდა ეს ჟანგბადის და ასე შემდეგ. თითქოს იყო, რა ვიცი და მწვანე იყო, მაგრამ მერე გახმადე, ეხლა აღარ ვარგა. პლუს არის დაფიქსირებული შემდეგი რაღაცა, რომ ყოველ წელიწადს მზის ტემპერატურა იმატებს და მზე ფართოვდება. რაღაცა დათვლილია თითქოს რაღაცა დროის მერე ამ მზე მონა ჩაითრიოს ეს დედამიწა და ჩაყლაპავს რა. მერე თითქოს
ახერხება. ნუ ეს არის უბრალოდ მეცნიერული კვლევა, რომელსაც გადმოგცემთ. კიდე საინტერესო მომენტია. დაახლოებით 45-48 წლის უკან, 50 წლის უკან იყო გაშვებული ორი კოსმოსური, ასე ვთქვათ, სპუტნიკი, მეგზური, რომელიც გაუშვეს, დიდი სისწრაფით მიდის, სადღაც 60,000 კილომეტრს გადის საათში და გასულია უკვე იმიდან ჩვენი მზის პლანეტის სისტემიდან რა. თითო გალაქტიკა, ესე იგი, შეიცავს დაახლოებით 200-დან 400 მილიარდ ვარსკვლავამდე. სხივის სისწრაფე არის 300,000 კილომეტრი წამში. ანუ მზე არის დაშორებული სადღაც საშუალოდ 150 მილიონი კილომეტრით. და ეს გაუშვეს ეს სპუტნიკი, ასე ვთქვათ, ორი, რომელმაც ახლოში ჩაიარა მარსთან, ნეპტუნთან, ურანთან, რავი, სურათები გადაიღო და ეხლა არის დაცილებული 25 მილიარდ კილომეტრით დედამიწას, ანუ გასულია შორს. საინტერესო არის ის, რომ იქ იმაში, რა ქვია, მაგ სპუტნიკებში და ასე ვთქვათ, მეგზურებში ჩადებულია ეს, რომელიც კოსმოსურია და მიდის დიდი სისწრაფით, არის ჩადებული პლუტონი თუ რაღაც, ანუ ჩადებული არის ენერგიისთვის, მას ხო ჭირდება, რომ იქ ფოტოაპარატმა იმუშოს, წარმოიდგინეთ, ჩადებულია რაღაცა ურანი თუ რაღაცა, რომელიც სითბურ ენერგიას გამოყავს, იქიდან აქ ენერგია და 50 წელი მუშაობს რა, იმართება იქიდან. ორი არის და დიდი სისწრაფით მიდის. წამში ფაქტიურად ის წამში 20 კილომეტრამდე გადის. ეხლა თბილისიდან გორამდე არის 90 კილომეტრი და ჩათვალეთ, რომ 4 წამში გორშია 1, 2, 3, 4, 5 და всё, თბილისიდან გორში არის ეს სპუტნიკი, ისეთი სისწრაფით მიდის. და ყოველ, ასე ვთქვათ, გეცილდება ჩვენ იმას და არის კიდე რა საინტერესო ახლა, რაც შეეხება იქ ახლა დინოზავრები რო გაიჩიტან და დაბოდიალობდნენ. ახლოებით 60 მილიონი წლის უკან 12 კილომეტრიანმა იმან ასტეროიდმა თქეფა ამერიკის ძირში, მექსიკის ძირში სადღაც ხია და ეს უდრიდა 10 მილიარდი ატომური ბომბის აფეთქებას და ეს არ ვაფეთქდა. ეს მტვერი ავიდა ჰაერში, ჯერ ვაფშე დაწვა ტყეები, ყველაფერი გაანადგურა, მერე ავიდა ცაში მტვერი, შუქი ვეღარ შემოდიოდა, შესაბამისად სცენარეც ვეღარ იზრდებოდა, განადგურდა დინოზავრი ის, რომელიც სცენარეს ჭამდა, ვეღარ შეჭამა. იმას მერე სხვა დინოზავრიც ვერ ჭამდა და მთლიანად ეს დინოზავრებიც დაიბრიდან უმეტესობა. აი ესეთი ის მერე ნელ-ნელა, მაგრამ ეს არის მეცნიერული ესეთი, ასე ვთქვათ, კვლევა. საინტერესო. კიდე ხო არაფერი გამოჩე, ხა ვოიაჯერი პირველი და მეორე. ხა საინტერესო ის არის, რომ სურათს გადაიღებს, ვთქვათ, მას ჭირდება 24 საათი იმისათვის, რომ დედამიწამდე ეს სიგნალი, იმპულსი, ინფორმაცია მიუტანოს, რატო ის ესე იგი ის 300,000 კილომეტრი წამში მოდის ეს სიგნალი, როგორც სხივის სიჩქარე, მაგრამ რადგან 25 მილიარდი კილომეტრითაა დაშორებული 24 საათი. ანუ აქედან რომ რაღაცა ბრძანებას მისცემენ 24 საათის მერე მიიღებს ის სპუტნიკი ინფორმაციას და ისევე უკან გადმოსცემს და თან საინტერესო რაღაც სურათებია გადმოგდებული და მიდის. ყველაზე ახლო ვარსკვლავი, რომელიც არის მზის სხივს ჭირდება 4 წელი იმისთვის, რომ მივიდეს იქამდე. და ყველაზე ახლო გალაქტიკა ანდრომედა და შესაბამისად ჩვენი მზის პლანეტაც წრეს ურტყავს და ჭირდება 30 მილიონი წელი იმისთვის, რომ წრე დაარტყოს ჩვენ გალაქტიკას.